1999-ზე ნათიელაზე შულთანეთაც აღავ მშვიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ახავთ. წინა საარჩევნო პროგნოზები ემუქრება თუ არა საქართველოს მოვლენების სირიისა და ეგვიპტის სცენარით განვითარება. ისეთი შთაბეჭდილება მაქვს, რომ ქვეყანა ბრძოლისველია, ხოლო მთავრობა ისე იქცევა, თითქოს არჩევნებისთვის კი არა ხალხთან ომისთვის ემზადება. თუ გამოჩნდა, რომ ესე იგი ვერ იმარჯვებენ დიდი ანგარიშით, მაშინ არის რამოდენიმე მეთოდი, რომელიც შეიძლება გამოიყენონ. ერთ-ერთი მეთოდი მათ შორის არის პროვოკაციული სივრცის შექმნა. 10,000-ობით ლარი ნაციონალური მოძრაობის სალაროში. დაინტერესდება თუ არა აუდიტის სამსახური ჩინოვნიკებისა და მათი ოჯახის წევრების მიერ გადარიცხული თანხებით. რაღაცა კიდე კომენტარის გაკეთება არ შეიძლება. რატომ არ შეიძლება? მე ოფიციალურად გავაკეთე ყველაფერი და ახლა მე ინტერვიუ რა საჭირო მომეწონა. მე რასაც გავაკეთე პროგრამა ეს უნდა თერმოკოკანა უნდა იყოს. და საჭირო. ქართული ოცნება რაჭა ლეჩხუმში, აქცია ამბროლაურში და კოალიციის ლიდერის შეხვედრები სოფლებში. პირველად საქართველოს ბოლო ისტორიაში მოვაიცოდეთ აბსოლუტურად განსხვავებული ხელისუფლება, აბსოლუტურად სახალხო ხელისუფლება, აბსოლუტურად ზრუნავი საკუთარ ხალხზე. აი ამას პიდებით მე. რაჭა ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა მოსახლეობასთან, ამბროლაურში გაკეთებული დაპირებები და ბრალდებები, რომელიც ივანიშვილმა დღეს სააკაშვილს წაუყენა. გლეხისთვის წართმოული ტყე და ხალხი, რომელიც ხელისუფლებას ხოდ მოჯამაგირეთ სჭირდება. მცირე ჰესები გიგანტურის ნაცვლად, ხვანჭკარა, რომელიც რაჭველების სიმდიდრის წყარო უნდა იყოს. ამ თემების გარდა დღეს ბიძინა ივანიშვილმა რამდენიმე განცხადება პირადად მიხეილ სააკაშვილსაც გააკეთა და მას პატარა კაცი უწოდა. დღესვე ივანიშვილმა მასწავლებლებს მოუწოდა არ მიიღონ მონაწილეობა არჩევნების გაყალბებაში და არ გახდნენ ძიმე დანაშაულის თანამონაწილეები. ამბროლაურს პირდაპირ ეთერში ვრთავთ. იქ ჩვენი რამდენიმე გადამღები ჯგუფი მუშაობს მალხას ჭკადუა იმ აქციაზე, ისაუბრებს, რომელიც დღეს ამბროლაურში გაიმართა. მალხას, რა არის მთავარი მესიჯები, რომელიც კოალიციის ლიდერმა დღეს რაჭველებთან გააჟღერა? ათე მთავარი მესიჯები შეეხებოდა რაჭა ლეჩხუმის ტურისტულ პოტენციალს და ასევე იმ პოტენციალს, რომელსაც სასარგებლო წიაღისეულის თვალსაზრისით გააჩნია ამ რეგიონს. რაჭა ლეჩხუმში ბიძინა ივანიშვილმა შეკრიბა ის თანამოაზრები და აქტივისტები, რომელთაც ხვდებოდა ბოლო ორი დღის განმავლობაში. ათასობით ადამიანი უსმენდა მთელი ერთ საათის განმავლობაში კოალიციის ლიდერს. მან აღნიშნა, რომ რაჭა ლეჩხუმი არის ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური რეგიონი მთელ საქართველოში, რომელსაც შეუძლია მრავალი მიმართულებით მისცეს ქვეყანას დოულათი. საქმე ეხებოდა სასარგებლო წიაღისეულებს და შესახებს საუბარს. მან აღნიშნა, რომ ეს კუთხე უნდა გახდეს ის რეგიონი, საიდანაც საქართველო დაიწყებს არამარტო შიდა მოხმარებისთვის გარკვეული სახის სასარგებლო წიაღისეულების წარმოებას, არამედ მათ ექსპორტირებას. ის ეხებოდა, მისი საუბარი ეხებოდა როგორც ხე-ტყეს, ასევე სხვადასხვა მინერალურ წყალს თუ ქანებს, რომელსაც მოიპოვებდნენ გარკვეული წლების განმავლობაში რაჭა ლეჩხუმში. თუმცა ამ დროისთვის ეს ყველაფერი შეჩერებულია. ჩვენ შეგვიძლია მისი განცხადების მოკლე მონაკვეთი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. მაშინ როცა ჩვენს მოსახლეობას უცხოებას ტანჯავს, არაფერს ვამბობ მინერალებით გაჯერებულ სამკურნალო მჟავე წყლებზე, რომელიც ასე უხვადაა ჩვენს ქვეყანაში და იმხედავი არავინ ხავს. არსაც სხვაგან არ იშეხება ასე დაუნდობლად ხე, როგორც ჩვენში. ნადგურდება უნიკალური ბუნება, რასაც ეკოლოგიური კატასტროფები მოსდევენ თან. გლეხს ტყე წაართვეს, ხალხო. საქართველოს ტყეების უდიდესი ნაწილი ხელისუფლების ნებასურვილით ერთი ჯგუფის ხელშია მოქცეული. ყველაზე დიდი სიმდიდრით ტყის რესურსებით ვეღარ სარგებლობს ადგილობრივი მოსახლეობა. ჩვენი ტყე, ჩვენი ადგილმამული, ჩვენ უნდა მოიხმაროთ ადგილობრივებს, ჩვენ ხალხს უნდა მოხმართეს ეს ყველაფერი. აი ამას პიდებით ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე. რატომაა რომ 2001 წელს 1 კილოგრამ ყურძენს უფრო ძვირად იბარებდა სახელმწიფო ვიდრე ახლა? ან რატომ გააუქმეს კანონი, რომელიც ასეთ ღვინოს გაყალბებისაგან იცავდა იმით, რომ ღვინის დამზადება მხოლოდ ადგილზე იყო შესაძლებელი. ამით ხვანჭკარასა და სხვა ძვირფასი ღვინოების ფალსიფიკაციის საფრთხე ხომ ახლანდელთან შედარებით მნიშვნელოვნად იყო შემცირებული. 2008 წელს ამ ხელისუფლებამ ამოიღო ეს ნორმა და ახლა ხვანჭარას თუ გინდა აქ რაჭაში ჩამოასხამ, თუ გინდა მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში. კაცი არაა გამკითხავი და მისი ხარისხისაც არავინ არ ინტერესდება და უფუჭებენ სახელს ჩვენს უნიკალურ ღვინოს. ესების შენებლობის წინაამდე კი არავინაა, მაგრამ ეს თქვენ სპეციალისტებთან ერთად უნდა გადაწყვიტოთ. მცირე ჰესების შენებლობა უფრო წაადგება ამ კუთხეს და მთლიანად ჩვენს ქვეყანას თუ გიგანტური ჰესების, რომლებსაც უამრავი პრობლემას დებს თან, იქნება ეს ეკოლოგიური თუ მიგრაციული.
ბიძინა ივანიშვილს დღეს არ დაუმალავს, რომ ის გარკვეული შტაბის წლების ქვეშა, მას შემდეგ რაც კიდევ ერთხელ მოინახულა ეს ულამაზესი კუთხე, მან აღნიშნა, რომ ეს კუთხე მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება უნიკალური, თაკ დარჩებიან ადამიანები და არ გარძლდება ეს ბოლო წლების საგანგაშო სტატისტიკა, როდესაც ასობით და ათასობით ადამიანი რაჭა ლეჩხუმს ტოვებს. მან აღნიშნა, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ქართული ოცნება მიიღებს სპეციალურ კანონს მაღალმთიანი რეგიონების შესახებ და ყოველნაირად შეუწყობს ხალხაკ მოსახლეობის დარჩენას, რაც შეეხება სხვა პროგრამებს. ბიძინა ივანიშვილის მიერ ნათქვამი განცხადებული დაპირებებიდან ჩვენ შეგვიძლია მოკლე მონაკვეთი შევთავაზოთ მეცხრე არხის მაყურებელს პირდაპირ ეთერში. ჩვენ ავამოქმედეთ მაღალმთიანი რეგიონების შესახებ კანონს, რომელიც რეალურად შეუწყობს ხელს მთისმფლობელობის აღორძინებასა და მოსახლეობის დაბრუნებას. ჩვენ ავამოქმედებთ განსაკუთრებულ საგადასახადო შეღავათებს ინვესტორებისათვის, რომლებიც რეალურ სამუშაო ადგილებს შექმნიან მთიან და მაღალმთიან რეგიონებში. ხელისუფლების ამოცანა იქნება თანაბრად იზრუნოს ქვეყნის კუთხეების სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებაზე. ქვეყნის არც ერთი კუთხე არ უნდა ვითარდებოდეს დანარჩენი მხარეების ხარჯზე. ქართული ოცნება დაამკვიდროს თვითმმართველობას. ჩვენი მოქალაქეები თვითონ მიიღებენ გადაწყვეტილებებს თავიანთ სოფლებში, რაიონებსა და ქალაქებში. თავად დაგეგმავენ ბიუჯეტს და თავად იქნებიან მისი განკარგველები. კანონით იქნება განსაზღვრული ცენტრიდან, რათა ხა გადაეცემა ადგილობრივ თვითმმართველობას. აღარასოდეს იქნება დამოკიდებული ამ თანხის ოდენობა და გადაცემა არ გადაცემის საკითხი რომელიღაც ჩინონიკის ნებასურმილზე. თვითმმართველობის სიკეთეს ყველანი იგრძნობთ. ჩვენ ამას პირდებით, მე ძალიან კარგად ვიცი. აი აქ უნდა ვისალო, აი ამით უნდა ვისალო თვითმმართველობით, ჯერ საკუთერი კუთხა კუნჯულის მართვა უნდა ვისალოთ და ამის საფუძველზე უნდა მოვახერხოთ და ვისალოთ ჩვენი მაღალი ხელისუფლების მართვაც და ვასწავლოთ და მივაჩვიოთ მათაც, რომ მათ ისინი არიან ხელისუფლება ანგარის ვალდებული ხალხის წინაშე და არათ პირიქით, როგორც გაიყვნა დღეს ბოლო ხელისუფლება. ტოფელს ეყოლება პატრონი და ეს პატრონი მისი მოსახლეობა იქნება. ქართულ ოცნებას დაგეგმილი აქვს ააღორძინოს ქართული სოფელი და ამისთვის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. ეს ასე იქნება. მე ამას პირდები და აუცილებლად გავაკეთებ ჩვენ ამის რესურსები და ამის ხარო გაგვაჩინია. ყველაფერი გათვლილი და გაანგარიშებული გვაქვს. ბიძინა ივანიშვილს დღეს არც მთავარი პოლიტიკური მოწინააღმდეგის ნაციონალური მოძრაობის და მისი ლიდერის მიხეილ სააკაშვილის გაკრიტიკება გამორჩენია. მან აღნიშნა, რომ ხშირ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილი მას ბრალდებს ისეთ საქმეებში, რომელიც უკვე თავად არ ჩადენილი. ამ მიმართულებით მან ახსენა საბჭოთა კავშირის ვითომდე დაბრუნების სტრატეგია და მან აღნიშნა ასევე იმ ტენდენციების შესახებ, რომელიც ბოლო დროს განსაკუთრებულად გამოავლინა ხელისუფლებამ. ჩვენ ამ მონაკვეთსაც პირდაპირ ეთერში თავაზობთ. უკანონობა და უზნეობა ის, რაც ამ დღეებში იკადრა ამ ხელისუფლებამ. უკვე ბავშვებთან დაიწყო ანგარის სწორება. ისიც ალბათ აქ ამბროლაურში 15-16 წლის ფეხბურთელ ბიჭებს იმის გამო, რომ ქართული ოცნების მაისურები ჩაიცვეს და ისე გავიდნენ რაიონულ ჩემპიონატში, ფინალში მონაწილეობის უფლება აღარ მისცეს და მოხსნეს მონაწილეობიდან. აი ესეთი სამარცხვინო, ესეთი უბადრიკო და ესეთი პატარა ხელისუფალი ყავს ჩვენ, ესეთი პატარა კაცი, კაცუნა, რომ ბავშვებსაც კი ედავება. ეს არის სააკაშვილის რეალური და ნამდვილი სახე. სიმაღლე კი აქვს, მაგრამ ძალიან პატარა კაცია, ძალიან პატარა უმწეო კაცია. აი იმას კადულობს ესეთ რაღაცებს. უშუალოდ არჩევნების პროცესისა და შედეგების გაყალბებაში ხელისუფლება სოფლის მამასახლისებისა და მასწავლებლების ჩათრევას აპირებს. სწორედ ამ ადამიანებს ვაფრთხილებ ახლა. არ დაემონონ ხელისუფლებას და არ მიიღონ მონაწილეობა არჩევნების, ანუ ჩვენი სახელმწიფოს მომავლის გაყალბებაში. თუ ისინი უარს არ იტყვიან ამ ძიმე დანაშაულში მონაწილეობის მიღებაზე, კანონის წინაშე ძალიან მკაცრად აგებენ პასუხს. აი ამას პირდებით მე თქვენ. მე პირდებით, რომ ჩვენს ქვეყანაში ერთჯერ და სამუდამოდ შეიქმნება პრეცედენტი, ვინც ხმების გაყალბებაში მონაწილეობას მიიღებს, ისინი კანონის წინაშე ძალიან მკაცრად დაიჯებიან, რომ როგორმე ბოლო მოუღოთ ამ საზიზღრობას, რომელიცაც იტანჯება რამდენიმე ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენი საზოგადოება. სააკაშვილი და მისი ხელისუფლების წარმომადგენლები, არა წარმომადგენლების, მუქარებს ბოლო არ უჩანს. თმამაღლა ბედავენ იმის თმას, რომ მე ქართული სახელმწიფოს მტერი ვარ და რუსეთის სამსახურში დგევა. როგორია ხალხო, ძალიან მოგწონთ? ეს რა თქმა უნდა უდიფარი ტყუილია. მათაც მე პირდები და სიტყვას გაძლევ. ვინც არ უნდა ეძებოს, რამდენიც არ უნდა ეძებოს, ჩემ სარსულში ერთ შაფხას ვერ მიაგნებს ვერავინ. მე სინდისით მიცხოვრია მთელი ჩემი განვლილი ცხოვრება.
ხელისუფლების კრიტიკის კონტექსტში ახსენა ბიძინა ივანიშვილმა დღეს გასულ კვირას ეუთო საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენელთა მიერ გაკეთებული განცხადება წინა საარჩევნო პერიოდის შეფასებასთან დაკავშირებით. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ მათმა წარმომადგენელმა განაცხადეს ასეთი რამ, რომ საპარლამენტო არჩევნების წინა პერიოდში ხდება გარკვეული ლელინიზმის ნიშნების გამოვლენა ქვეყანაში და მათ ეს დაუკავშირეს იმ მოვლენებს, რომლებიც ხდება ქვეყანაში სწორედ არჩევნებთან დაკავშირებით. კერძოდ ის, რომ ხელისუფლება გარკვეულწილად ანგარიშწოლების ფორმებისთვის იყენებს სახელმწიფო აუდიტის სამსახურს და ასე შემდეგ. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის შეფასებას, მან პრინციპში გაიმეორა ის, რაც მანამდე თქმულა კოალიციის რიგებში. მან აღნიშნა, რომ ევთო საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლებმა სწორედ ქართული ოცნების არათუ სასარგებლოდ, არამედ ხელისუფლების საწინააღმდეგოდ გააკეთეს მათ ეს განცხადება გასულ კვირას თბილისში. არ შეგეშინდეთ ხალხო, ჩვენ მხარესაა ცივილიზებული სამყარო. ამ დღეებში მათ კაფიოდ გამოხატეს თავიანთი პოზიცია და ლერინიზმად შეაფასეს ამ ხელისუფლების საქციელი, მათ სიცრუე და მათი ტოტალიტარულად დამყარებული ხელისუფლება. ამაზე მწვავე შეფასება რაღა უნდა იყოს? ჩვენ გვემუქრება ეს კაცი და ჩვენი დაშინებს, რითაც აშინებს ჩვენით მოსახლეობას და ჩემი და ჩემი გუნდი, ჩვენი გუნდი, მათ ეს ყველაფერი გააკეთეს. მუდამ აშინებს მოსახლეობას, რომ საბჭოთა კავშირში დაბრუნება სურს თურმე ჩვენ. და მან თვითონ ეს უკვე მოახერხა, თვითონ უკვე იქა თავისი მენტალიტეტით და თავისი მართვის წესებით ტყუილად არ შეაფასა ეუთოს საპარლამენტო ანსამბლეის პრეზიდენტმა ლენინიზმად და ლენინიზმის მსგავსად ჩვენი დღევანდელი ხელისუფლების ქმედება. მეორე სიცრუეს ხალხო, რომელსაც მე მწამებს და ამით აშინებს სააკაშვილი, მეორე სიცრუე რაც აქვს დიდი, რომ ივანიშვილი მოვადა რუსეთს შემოიყვანს და დააბრუნებს საქართველოს. სააკაშვილი, ეს უკვე გააკეთა ხალხო. ეს ჯარი თუ არა მისი სისულელეები, 20% ტერიტორიების, რომელიც დაკარგული და დაბრუნებულია, მხოლოდ მისი სისულელეებზე დაფუძლებით მოხდა ყველაფერი. თუ არა მისი გაუაზრებელი ქცევები, ვერ მოახერხებდა რუსული ჯარი ჩვენი ტერიტორიების ოკუპირებას. მხოლოდ მისმა სააკაშვილის გაუაზრებელმა ქცევებმა მოახერხეს და განახორციელეს ეს ყველაფერი. შეხვედრის ბოლოს კი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ამბროლაურებს კოალიციის მხრიდან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დავით არახველიძე წარუდგინა. მან აღნიშნა, რომ თითოეული ამბროლაურის მხრიდან დავით არახველიძის მხარდაჭერა უდრის ქართული ოცნების, როგორც საარჩევნო ბლოკის მხარდაჭერას და შეეცადა აეხსნა, რომ თითოეული კანდიდატის მხარდაჭერა მართლაც ტოლფასი არის კოალიციის მხარდაჭერისა. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ჩვენ უკვე დიდი ხანია ვიცით იმის შესახებ, რომ კოალიცია ქართული ოცნება მომავალ მასშტაბურ აქციას გეგმავს თელავში 2 სექტემბერს ბიძინა ივანიშვილის საკუთარ მომხრეებთან ერთად გამართავს მორიგ აქციას უკვე თელავში. მადლობა მალხაშ კადუა, საუბრობდა დღევანდელი აქციის შესახებ. პირდაპირ ეთერში ბიძინა ივანიშვილი ამბროლაურში ონიდან ჩავიდა, თუმცა ავტო კოლონები დღეს მთელი რეგიონიდან მოძრაობდნენ. ქართული ოცნების კოლონები ამბროლაურის მიმართულებით ლენტეხიდან, ცაგერიდან და ონიდან დღის 4 საათზე დაიძნენ. რამდენიმე ასეული ავტომანქანა კი 6 საათისთვის უკვე ამბროლაურის შესასვლელთან იყო. სწორედ იქ გაიმართა დღევანდელი აქცია, რადგან ცენტრალურ მოედანზე ქართული ოცნება შეკრების საშუალება ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა არ მისცა. და კიდევ ერთი პირდაპირ ჩართვა რაჭიდან. დღის ბოლოს გაკეთებულ განცხადებებზე და რაჭველების რეაქციებზე ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს ამბროლაურის ცენტრიდან. ნოდარ, პირდაპირ ეთერში ხარ? დიახ, აქციის დასრულების შემდეგ შეფასებები გააკეთეს როგორც კოალიციის ლიდერმა, ასევე ქართული ოცნების სხვა წევრებმა და თავად ადგილობრივებმა, რომელიც დღევანდელ აქციას აქ ამბროლაურში სადგურის მოედანზე ესწრებოდნენ. როგორც ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, იგი დღევანდელი აქციით კმაყოფილია და მან ბოლომდე მოახერხა საკუთარი სათქმელი სრულად ეთქვა აქ შეკრებილი საზოგადოებისთვის. ასევე დღეს კოალიციის ლიდერმა ჟურნალისტების შეკითხვებსაც უპასუხა იმ ბრალდებებთან დაკავშირებით, რომელიც ხელისუფლებიდან მომდინარეობს თითქოს და ბიძინა ივანიშვილს საბჭოთა კავშირის აღდგენა და წარსულში დაბრუნება სურს ქვეყნის. როგორც მან აღნიშნა, ეს სურვილი სწორედ სააკაშვილს აქვს და საბჭოთა ხელისუფლება სააკაშვილმა უკვე საქართველოში დაამკვიდრა. ეს ხელისუფლება აშინებს ხალხს იმით, რომ ჩვენ მოვალთ საბჭოთა ხელისუფლების გაზ დავამყარებ, ან რუსეთ შემოიყვან. იმას რაშიც უნდა ჩვენ დაგვადანაშაულოს, რომ მომავალში გავაკეთებ, თქვენ წარმოიდგინეთ, ორივე მან უკვე შეასრულა.
მან რეალურად საბჭოთა ხელისუფლების მსგავსი ხელისუფლება მოგვიტანა დღეს და მოგვახვია თავს და შეცდომა არ იყო ეს რომ ლენინიზმის მსგავსი რომ უწოდეს თუ ნახეთ ეუსოც პრეზიდენტმაც ძალიან მაგუკილი ვარ მე შემიძლია საკუთარი თავი შევაფასოთ გამანდოდ ჩემი გამოსვლით რომ მე მგონი რომ ბოლომდე მოახერხე და რითაც ვიყავი შებორიკილი მე საოცრად მეყვარს ადამიანები საოცრად სიტყვას გძნობდი მოდა მადგან და აი გუშინ ლეჩხუმში და აი დღეს რაც ამოვედი რაჭაში ლენტეხი ლეჩხუმი სთის რეგიონები და რაჭა მთლიანად რომ არ გახსნილიყავი უკვე ვეღარ ვახერხებდი იმდენად დამხტული ვიყავი და მე მოახერხე და უთხარი ჩემს საყვარელ ხალხს რომ უზომოდ მეყვარს ისინი რამდენადაც მათგანაც ძალიან დიდ სიტყვას ღებულობ და დიდ სიყვარულს ვგზნობ შეფასებები აქციის დასრულების შემდეგ იმ ლიდერებმაც გააკეთეს, რომლებიც აქ ამბროლაურში იმყოფებოდნენ, როგორც ისინი აღნიშნავენ, დღევანდელმა დღემ ქართულ ოცნებას დაანახა ის, რომ შიში საბოლოო ჯამში გატეხილია და ქართული საზოგადოებას ქართული ოცნების იმედი აქვს, როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ, ისინი ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ეს იმედი საზოგადოებისა შეასრულონ. ეს იყო მართლაც რაღაცა განწყობის ხალისის იმედის ზეიმი. იმ განწყობის რომელი განწყობიდან ეს ხალხი არის და ფიქრობს რომ ძალიან მალე საქართველოს უნდა მოვიდეს მართლაც რაღაც სიხარულის ღირსების თანასწორობის დრო ეს ამბროლაურის აქციამ დაანახა რომ ხარდამჭერების რაოდენობა დღითი დღე იზრდება რომ ამ რეგიონში და არა მხოლოდ რაჭაში არამედ ზაგერში ლეჩხუმში ქვემო სვანეთში განწყობა არის ძალიან იმედის მომცემი ძალიან ბევრი ხარდამჭერი ყავს ქართულ ოცნებას და ეს ხალხი მზად არის გამარჯვებისთვის ადგილობრივები კი რომლებიც დღევანდელ აქციას ესწრებოდნენ აცხადებენ რომ ცვლილებების დროა და ისინი დღევანდელ აქციაზე მოვიდნენ სწორედ იმიტომ რომ 1 ოქტომბრის შემდეგ მათ აქვს სურვილი ნახონ სულ სხვანაირი საქართველო განსაკუთრებით მოყოფილი ვარ ბატონ ბიძინას გამოსვლით იმიტომ რომ ბატონ ბიძინამ ბევრი რამ ისეთი თქვა რაც სხვაგან ჯერ არ უთქავს და ზოგიერთ ასე თქვა რუსები რუტყიან ის წერტილი დაუსვა იმიტომ რომ კაფიოდ გამოხატა თავისი პოზიცია კიდევ ერთხელ დღევანდელი ხელისუფლების ქმედებების მიმართ თუ ვიტყვი თითქოს სტანდარტად ქცეულ ძალ ერთობაშია მე ვიდექი როგორც ზიგიტი ჯარისკაცი არ უნდა მდგარიყავი და ვიდექი ხალხი უნდა მოვინდომოთ და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის რომ ორ აქტობრის არჩევნებზე ყველამ ხმარვისით ასეთი იყო შეფასებები დღევანდელ აქციასთან დაკავშირებით, როგორც საზოგადოების ასევე კოალიციის ლიდერების, რაც ეხება შემდეგ აქციას, უკვე კოალიცია ქართული ოცნება გამართავს 2 სექტემბერს თელავში, ხოლო 9 სექტემბერს კახეთის შემდეგ კი უკვე საკუთარ ამომრჩეველს კოალიციის ლიდერები ზუგდიდში შეხვდებიან. მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა და პირდაპირი ჩართვა ამბროლაურიდან, როგორც უკვე გითხარით, ბიძინა ივანიშვილი დღეს ონშიც იმყოფებოდა, სწორედ იქ გააკეთა მან რამდენიმე მნიშვნელოვანი განცხადება რუსების აგრესიაზე და საბაბზე, რომელიც მოსკოვს სააკაშვილმა მისცა, ვინ მისცა რუსეთს საბაბი, რომ 2008 წლის 8 აგვისტოს კავკასიონი გადმოელახა, ვინ გადმოწია საზღვარი მამისონის უღელტეხილზე 18 კილომეტრით, ნახეთ ბიძინა ივანიშვილის ონში გააკეთებული განცხადებები. მაგრამ ამასიგან თქონდა რაღაც მამისონის უღელტეხილი, კარგად იცით, ხო? 18 კილომეტრით რო გამოწეულებია, თქვენ კარგად იცით. და ვისაც უჭირავს იქ ჰიდრომეტსადგური რომ იყო და ის დროშები ვისი პრიალებს იქ და რაც მოხდა, თქვენ კარგად იცით. ვინ ვინქნა ეს ივანიშვილმა შემოიყვანა იქ რუსი ჯარი? როდის მოხდა ეს და რანაირად მოხდა ეს დაავიწყდათნე და როგორ მოხდა ის რომ 8 აგვისტოს 2008 წლის მხოლოდ მისმა სისულელებმა მისა საშუალება რუსეთის ჯარს რომ გადმოელახა კავკასიონ და შემოსულიყო. ეძებდნენ საბაბს და ეძებდნენ მიზეს. აი ეს საბაბი ეს მიზეზის ამკაცმა გაუძღვა და შემოიყვანა ამისთვის საჭირო იყო ის სისულელები რაც მან გააკეთა საფრთხე რომელზეც საქართველოს მეგობართა ჯგუფის დამფუძნებელი საუბრობს გაეროს გენერალური ასამბლეის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტის საშიში პროგნოზები საქართველოში მიმდინარე მოვლენები დამშვიდობის საფუძველს არ იძლევა ისეთი შტაბეშტილება მაქვს რომ ქვეყანა ბრძოლისველია ხოლო მთავრობა ისე იქცევა თითქოს არჩევნებისთვის კი არა ხალხთან ომისთვის ემზადება ეს არის ამერიკელი დიპლომატის მხოლოდ ერთი ფრაზა ვრცელი ინტერვიუდან სადაც იუჯინ პურსო საქართველოში სირიისა და ეგვიპტის სცენარის განმეორების საშიშროებაზე საუბრობს ეს ბოლო რამდენიმე დღეში გაკეთებული კიდევ ერთი განცხადებაა რომ თა საერთაშორისო დონის ექსპერტები ან მაღალი რანგის დიპლომატები საქართველოს ხელისუფლებას სერიოზულ ბრალდებებს უყენებენ. გაეროს გენერალური ასამბლეის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი იუჯინ პურსო მომავალ არჩევნებს ბრძოლის ველს ადარებს. საქართველოს მეგობართა ჯგუფის დამფუძნებელი კვირის პალიტრისთვის მიცემულ ინტერვიუში საქართველოში სირიისა და ეგვიპტის სცენარების განმეორების საფრთხეზე მიანიშნებს. სირიასა და ეგვიპტეში ერთ დღეში არ დაწყებულა ხოცვა-ჟლეტა ნაღმი, რომელიც ამ ქვეყნებში აფეთქდა ერთ დღეში არ შეგოწიწებულა. არ ვიცი ხვალ რა მოხდება საქართველოში, მაგრამ ის კი ვიცი, რომ თუ არ უშველეთ აუცილებლად განმეორდება ეგვიპტე და სირია.
საქართველოს წინასაარჩევნო სამზადისში ჩაფლულ ქვეყანას არ აფრიდგავს. ისეთი შტაბეშტილება მაქვს, რომ ქვეყანა ბრძოლისველია, ხოლო მთავრობა ისე იქცევა, თითქოს არჩევნებისთვის კი არა, ხალხთან ომისთვის ემზადება. ხელისუფლების მხრიდან ახალი პროვოკაციის მზადებაზე საუბრობს ექსპერტი კავკასიის საკითხებში მამუკა არეშიძე. არეშიძე სამხედრო აქტივობებსაც არ გამორიცხავს და პროვოკაციის მიზნად 1 ოქტომბერს დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების ჩაშლას ასახელებს. თუ გამოჩნდა, რომ ესე იგი ვერ იმარჯვებენ დიდი ანგარიშით, მაშინ არის რამოდენიმე მეთოდი, რომელიც შეიძლება გამოიყენონ. ერთ-ერთი მეთოდი მათ შორის არის პროვოკაციული სივრცის შექმნა სამხრეთ ოსეთისა და დანარჩენი საქართველოს პირობით საზღვარზე იმისთვის, რომ კონფლიქტი გამოიწვიო. ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი ჩიორა თაქთაქიშვილი სამხედრო მოქმედებების განახლების მაღალ რისკს გამორიცხავს და მამუკა არეშიძეს ანგაჟირებულს უწოდებს. ეს განცხადება მოკლებული არის ყოველგვარ საფუძველს, ის არ ეფუძნება არავითარ რეალურ ცოდნას ფაქტებისა. არჩევნების ჩაშლის საფრთხეს არც გენერალთა კლუბში გამორიცხავენ თადარიგის ვიცეპოლკოვნიკი თამაზ იმნაიშვილი აცხადებს, რომ ხელისუფლებამ შესაძლოა გარკვეული ქმედებები განახორციელოს და საგანგებო მდგომარეობაც კი შემოიღოს. შესაძლებელია საგანგებო მდგომარეობაც კი გამოცხადდეს. შეიძლება ქვეყნის ერთ ნაწილში, ან მთლიანად ქვეყანაში, და ეს ყველაფერი ემსახურება ერთ რაღაცას, რომ მინიმუმ საზოგადოების ყურადღება გადაწანილი იქნას სხვა პროცესებზე და არა 1 ოქტომბერს დაგეგმილ არჩევნებს. კვლევარების შეფასებით საგარეო საფრთხე არსებობს მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც საქართველოს 20%-ზე მეტი ოკუპირებულია და რუსეთის შეიარაღებული ძალების მაღალი რანგის ჩინოვნიკები საქართველოს გავლით გიუმრის ბაზის ხმელეთით მომარაგებაზე აკეთებენ განცხადებებს. თბილისი უკვე ეწვია ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისის გრძელვადიან დამკვირვებელთა დელეგაცია. 28 კაციანი ჯგუფი, რომელშიც 17 ქვეყნის წარმომადგენელია გაერთიანებული, როგორც 1 ოქტომბრის არჩევნებს, ასევე დარჩენილ წინასაარჩევნო პერიოდს დააკვირდება. ევრომონიტორთა ჩამოსვლას უკვე მოყვა შეფასებები, როგორც მართულ გუნდში, ასევე ოპოზიციაში. უმრავლესობის წევრები და ოპოზიციის წარმომადგენლები თანხმდებიან იმაზე, რომ არჩევნების შემდეგ ეუთოს დამკვირვებელთა დასკვნას დიდი მნიშვნელობა ენიჭება, თუმცა მართულ პარტიაში პარალელურად აცხადება, რომ თუ არჩევნებს დარღვევები დაფიქსირდა, ეს არჩევნების ლეგიტიმურობას კითხვის ნიშნის ქვეშ არ დააყენებს. ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისის გრძელვადიან დამკვირვებელთა ჯგუფი თბილისის დღის მეორე ნახევარში ეწვია. მიმდინარე წლის 6 აპრილს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე დამკვირვებლების გამოგზავნის თხოვნით ეუთოს საგარეო უწყება მიმართა. კომისიის ჩამოსვლას წინ საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის რიკარდო მილიორის ვიზიტი უძღოდა, რომელმაც საქართველოში არსებული წინასაარჩევნო მდგომარეობა გააკრიტიკა. მაგ საუბარი იყო მეტაფორაზე, რომელიც გამოხატავს ზედმეტად მწვავე დაპირისპირებას პიროვნებებს შორის, ძალიან მტრულ დამოკიდებულებას პოლიტიკურ ძალებს შორის. არ არსებობს არჩევნები. ამერიკაში ჩატარდება, ისლანდიაში თუ არ ვიცი მე, ნაურუში, რომელიც აბსოლუტურად დარღვევის გარეშე ჩაივლის. ეუთოში ელჩის ყოფილი მოადგილის დავით ზალკანიანის განცხადებით ჩატარებული არჩევნების ლეგიტიმურობაზე საუბარი სწორედ ეუთოს სადამკვირვებლო მისიის მიერ მომზადებული ანგარიშის მიხედვით იქნება შესაძლებელი. სექტემბრის თვეში მათ უკვე ექნებათ ორი წინასწარი დასკვნა, სადაც იქნება შეფასებული ის მდგომარეობა, რომელიც შექმნილი არის არჩევნების გამჭვირვალე დემოკრატიულად და თავისუფალ გარემოში ჩატარებასთან მიმართებაში. მნიშვნელოვანია თუ როგორი ამომწურავი ინფორმაცია ექნება მათ მიწოდებული ჩვენი მხრიდან და ჩვენ ამაზე ძალიან აქტიურად მუშაობთ. 29 აგვისტოს ეუთოს გრძელვადიანი მონიტორინგის მისიის დამკვირვებლები საქართველოს მასშტაბით გადანაწილდებიან. 28 კაციან ევრომონიტორთა შემადგენლობაში 17 ქვეყნის წარმომადგენელი შედის. საჯარო მოხელეების ოჯახის წევრებისთვის დაწესებული გადასახადი 60,000 ლარი, რატომ არ უჩდება ეჭვი აუდიტის სამსახურს ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე ჩარიცხული 100,000 ლარის გამო, მაშინ როდესაც არც საჯარო მოხელეების ხელფასი და არც ოჯახის წევრების ბიზნესი შეწირული თანხის ადეკვატური არ არის. მაგალითად, 60,000 ნაციონალებისთვის გადარიცხული აქვს კაჭრეთის გამგებლის მამას, რომელიც სოფელში ლიმონათის პატარა ცეხს ფლობს. უფრო მეტებს საჩანს გურჯანის კომუნალური სამსახურის უფროსის მიერ მართველი პარტიისთვის შეწირული 58,000. განაგძობს ნაციონალური მოძრაობის შემომწირულთა სიის რევიზიას. ალბათ მაგ ხაბას აი ნახوار მოიპარა. 60,000 ლარი კაჭრეთის რწმუნებულის მამისგან, რომელსაც ლიმონათი საამქრო აქვს. გურჯაანის კომუნალური სამსახურის უფროსისგან კი 58,000 ლარი, რომელმაც ნაციონალურ მოძრაობას შეწირულობასთან ერთად შტაბის განსათავსებლად საკუთარი სახლიც მიაქირავა. ერთი შვილი საჯარო სამსახურშია, მეორე შვილი საჯარო სამსახურშია, მეუღლე საჯარო სამსახურშია და არ მეკუთვნება პატრიმეც პატრიმეც.
გვაინტერესებს საიდან აკეთებთ ამდენი თანხა რო საიდან მოგდა 53 წლისაო და მთელი ჩემი ცხოვრება მუშაო რა მაქ რა შეიძლება არასამთავრობოებში ასევე ეჭვწიწვევს კიდევ ორი შემწირველის მერ გადარისხული 58 და 53 ათასი ლარი, რომლებსაც ჯართის მიმღები პუნქტები აქვთ. გიორგი ბედენაშვილის ჯართის მიმღები პუნქტი კი უკვე სამი თვია არ მუშაობს. თქვენი სურვილით გადარიცხეთ ეს 60 ათას ლარამდე? მე უკვე გითხარით, რომ ამ საკითხზე კომენტარის გაკეთება არ შეიძლება. მართლ პარტიაში აცხადებენ, რომ მათთვის შეწირული ყველა თეთრი გამჭირვალია, ხოლო თუ რაიმე დარღვევას აქვს ადგილი, აუდიტი სამსახური ამას აუცილებლად გამოიძიებს. როგორც კი აღმოჩნდება შეუსაბამობა ან დარღვევა ან რაღაცა ისეთი, რომ ესე იგი ადამიანს არაფრით არ შეეძლო ეს ფული ეშონა, ბუნებრივია, რომ ამაზე იქნება შესაბამისი რეაგირება. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს საარჩევნო საკითხების პროექტის მენეჯერი აუდიტის სამსახურს აღნიშნული ფაქტები დაინტერესებისკენ მოუწოდებს. ამ ხელა შემოწირულებს, რომ სააკეთებენ ეს ხალხი, უნდა გადამოწმეს კიდეს კონტროლის პალატის ან აუდიტის სამსახურის მიერ. თალსახოთ ხედავთ, რომ არის გარკვეულწილად ეს ორმაგი სტანდარტები და მიკერძოებული მიდგომა. არასამთავრობოები მიიჩნევენ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური ორმაგი სტანდარტით მოქმედებს, რადგან ოპოზიციური პარტიების მხარდამჭერების გადარიცხული 500 და 1000 ლარით ინტერესდებიან, მაშინ როცა ნაციონალური მოძრაობის შემწირველების შემთხვევაში 10000-ობით ლარის წარმომავლობა გაურკვეველი რჩება. არის თუ არა ნაგავსაყრელთან მდებარე ტბა სახიფათო? რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. დანაშაული, რომლის მოტივზეც ჯერჯერობით ვერავინ საუბრობს. ჟინვალის წვნებული მოკლული იპოვეს. რაღან უკლელი ძმები? რა იცი? არ ვიცი, თქეიფობდნენ, დავლა ამან დაუვერა. საცხათო ჩავიდა, წამოიყვანა და მოკლა. არც სპორი, არც ხუბი, არც არა. ერი ცოტა ხანი და გასროლა, სამი გასროლა გავიგე. რამდენიმე კომპანიის მონოპოლია თუ მსოფლიო ბაზრის გავლენა საწავი 10 თეთრით გაძვირდა. ეხლა მსოფლიო ბაზარზე ისეთი დაბალია ბენზინის ფასი, როგორც ბოლო 20 წლის განმავლობაში არ ყოფილა და რამოდენიმე დღის წინ, როგორც ჩანს, 500-ზე გაიღვიძა კეზერაშვილმა და ბენზინის ფასი 10 თეთრით გაზარდა. თქვენ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. კვლელობა ჟინვალში რწმუნებული ცხედარი წუხელსოფელ ბიჩნიკაურის ტყეში იპოვეს. 41 წლის ბესიკ ბუზალაძეს ცეცხლსასროლი იარაღით, კერძოდ კი არარეგისტრირებული ნაგანით 4 ჭრილობა აქვს მიყენებული, მათ შორის ერთი გულში. რწმუნებულის კვლელობაში ეჭმიტანელია მისი მეგობარი, რომელიც დღეს თავად ჩაბარდა პოლიციას. ჟინვალის რწმუნებულს მეუღლე წუხელ ბოლოს 11:00-ზე ესაუბრა, ღამის 1:00-ზე კი ის უკვე მოკლული იპოვეს. ჟინვალის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული გუშინ ღამით ცეცხლსასროლი იარაღით სოფელ ბიჩნიკაურში მოკლეს. რაღან უკვე ძმები იყო? რა იცი? არ ვიცი, თქეიფობდნენ, დავლა ამან დაუვერა. საცხათო ჩავიდა, წამოიყვანა და მოკლა. არც სპორი, არც ხუბი, არც არა. 10 წუთი იყო ლაპარაკი რა, ისე წოდნელად კიდევაც მიაქ თქეიფობდნენ თუ ისინი არიან მეჩქე. ერი ცოტა ხანი და გასროლა, სამი გასროლა გავიგე. ოფიციალური ინფორმაციით მკვლელობა ხამის პირველი საათისთვის მოხდა. მკვლელობაში ეჭმიტანილი ზურაბ ბადაგაძე პოლიციას მკვლელობის შემდეგ თავადვე ჩაბარდა. ხეთანქიანეთის სამხარეო სამართლოში გამოცხადდა ზურაბ ბადაგაძე, რომელიც პოლიციელებს განიცხადა, რომ მან შემოპარაკების ნიადაგზე მოკლა ბატონი ბუზალაძე. იარაღიც, რომელიც არ არის რეგისტრირებული და მას ჰქონდა თან. ოჯახის წევრები და ნათესავები ამ დრომდე არ ფლობენ არანაირ ინფორმაციას მკვლელობის დეტალებსა და მოტივზე. ესიკ ბუზალაძე ნაგანის სისტემით პისტოლეტით არის მოკლული. მას 4 ტყვია აქვს მოხვედრილი. 4 ტყვია, ხელშია. ხელშია მუხში და კანტროლგაა გულში. რო დაესა მაშინეს რომ არის გულში. 42 წლის ბესიკ ბუზალაძე ჟინვალის რწმუნებულად რამდენიმე წლის განმავლობაში მუშაობდა. პარალელურად ის ჟინვალში ახალგაზრდებს ჭიდაობაში ავარჯიშებდა. ყველას გული გწევა, ყველა ძალიან შეწუხებული ვარ. ისე რომ ბესოზე ცოდის დაუგის ხმა ნამდვილად ძალიან დიდი ცოდვა. საქმეს მცხეთა მთიანეთის სამხარეო პოლიცია ასმევე მუხრით განზრახ კვლელობის ბრალდებით იძიებს.
ჩეჩენი საველე მეთაურიშვილი 23 წლის რუსტან გილავი პანკის სიცხეობაში სოფელ რუიშია დაკრძალული. ფაქტი მეცხრე არს გილავის მეზობლებმა დაუდასტურეს, თუმცა ისინი გამორიცხავენ ვერსიას, რომ გილავი მეჩეთის აფეთქების დროს გარდაიცვალა. რამდენადაც მას სხეულზე აფეთქების შედეგად მიყენებული ჭრილობები არ აღენიშნებოდა. გარდაცვლის ოჯახის წევრები და საქართველოში ჩეჩნური დიასპორის წარმომადგენელი მექა ხანგოშვილი აცხადებენ, რომ გილავი სასწავლად ეგვიპტეში იყო წასული და მათთვის უცნობია, რატომ იმყოფებოდა ის სირიაში. რუსტან გილავი რუსში 18 აგვისტოს დაკრძალეს. არა, ეგვიპტეში სწავლობდა, სასწავლებლად იყო წასული და იქიდან მერე სირიაში როგორ მოხდართ? სირიაში ტელევიზორში ხავ გამოაცხადეს თვითონ ის, რომ იყო მეჩეთი აფეთქეს, მაგრამ სინამდვილეში ის მეჩეთში არა ყოფილა, ის ვიცით ჩვენ. იმიტომ რომ მეჩეთში რო ყოფილიყო დასახიჩრებული და რაღაცა ხო იქნებოდა, აბსოლუტურად არაფერი არ იყო მკვდარზე. 10 თეთრით გაძურებული საწვავი და ბაზრის ქართული თავისებურებები. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში გაძურების ძირითად მიზეზად ზაფხულს და ირანის კრიზისს ასახელებენ. ექსპერტების მტკიცებით კი მსოფლიო ბაზარზე არსებული საწვავის ფასი იმის საშუალებას იძლევა, რომ ქართულ ბაზარზე საწვავი სულ მცირე 45 თეთრით იაფიღირდეს. ბენზინგასამართის სადგურების ტაბლოზე ციფრები კიდევ ერთხელ შეიცვალა, ოღონდ არა ქართველი მძღოლების სასარგებლოდ. თუ რამდენიმე დღის წინ ყველაზე იაფფასიანი ბენზინის შეძენა 2 ლარად და 5 თეთრად შეიძლებოდა, დღეს იგივე ხარისხის საწვავი 10 თეთრით ძვირია. ქოლისტვის, მანქანების მძღოლებისთვის ყოველთვის ცუდია, როდესაც საწვავი ძვირია. რა თქმა უნდა, ბიუჯეტზე მოკლეა. 10 თეთრს მართლა არ აღნიშნავენ, იმიტომ რომ 2 ლარსაც და უკვე მაგისტერი ბიუჯეტზე აღარ არის. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში გაძვირების ორ ძირითად მიზეზზე საუბრობენ. კავშირის თავმჯდომარის მოადგილე აცხადებს, რომ ზაფხული და ირანის კრიზისი ის ძირითადი ფაქტორებია, რის გამოც საწვავის ფასმა მოიმატა. საერთოდ ზაფხულის პერიოდში ნებისმიერ ქვეყანაში, საერთოდ სანავთობო ბაზარზე ყოველთვის შეინიშნება აჟიოტაჟი. საქმე იმაშია, რომ იმატებს, ესე ვთქვათ, შვებილობები, იმატებს მოძრაობა, იმატებს უცხოური ტურიზმი, ტურისტი. მეორე, საერთოდ მსოფლიო აჟიოტაჟი სანავთობო ბაზარზე მოგეხსენებათ, რომ არც ცხრება ეს, არც დღისით და არც ღამით ეს ირანის ირგვლივ, ესე ვთქვათ, სიტუაციები. უფლებადამცველი დაჩიცაგურია იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციის სანდოობას ეჭქვეშ აყენებს და აცხადებს, რომ საქმე ხუთი კომპანიის მიერ ქართული ბაზრის მონოპოლიას ეხება. მისივე ორგანიზებით საწვავის გაიეფების მოთხოვნით გალფის ბენზინგასამართ სადგურთან აქცია გაიმართა. ეხლა მსოფლიო ბაზარზე ისეთი დაბალია ბენზინის ფასი, როგორც ბოლო 20 წლის განმავლობაში არ ყოფილა და რამოდენიმე დღის წინ, როგორც ჩანს, 500-ზე გაიღვიძა კეზერაშვილმა და ბენზინის ფასი 10 თეთრით გაზარდა. მე თან ყველაზე სასწაული არის ის, რომ ამას ახერხებს ხუთი კომპანია ერთდროულად. მოსაზრებას ქართული ბაზრის მონოპოლიაზე იზიარებს ბიტივის სტუდიოს ანალიტიკოსი ბექა კემულარია. იგი მიიჩნევს, რომ მსოფლიო ბაზარზე არსებული რეალობა საქართველოში საწვავის ფასის სულ მცირე 45 თეთრით შემცირების საშუალებას იძლევა. არანაირი ლოგიკურ და საერთაშორისო რაღაც ასპექტებზე და ფაქტორებზე არ არის დამოკიდებული საწვავის ფასი. აი მაგალითად ვთქვი, თქვა საქართველოში ყველაზე მაღალი ფასნამატი ტყიდიან საწვავს, სადღაც ეს არის დაახლოებით 60 თეთრი ერთ ლიტრ საწვავზე. საწვავის სადისტრიბუციო კომპანიებში სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებენ. ამბობენ, რომ თლიანად მსოფლიო ბაზრის ფასებზე არიან დამოკიდებული და სამომავლოდ ფასის ცვალებადობას არ გამორიცხავენ. აბიტურიენტების საპროტესტო აქცია გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობასთან უმაღლესი სასწავლებლის გარე დარჩენილი ახალგაზრდები გამოცდების ცენტრს პრეტენზიებს უყენებენ და ვაკანტურ ადგილებზე გადანაწილებას მოითხოვენ. აბიტურიენტთა მტკიცებით მათ გადალახული აქვთ ქულათა მინიმალური ზღვარი, თუმცა ჩარიცხულთა სიაში მაინც ვერ მოხვდნენ. აბიტურიენტები მეორადი ჩარიცხვის სახით დარჩენილ ვაკანტურ ადგილებზე განაწილებას ითხოვენ, თუმცა გამოცდების ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ დამატებითი სიების წესები შეიცვალა. ყველა ბარიერი გადავლახე, მაგრამ მაინც ვერ მოხვდი. გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობასთან შეკრებილი აბიტურიენტების უმრავლესობა მინიმალური კომპეტენციის ზღვარი გადალახა, თუმცა უნივერსიტეტში ვერ ჩაირიცხა. აბიტურიენტების განცხადებით მსგავსი ქულები ცხვებმა სახელმწიფო დაფინანსებაც კი მოიპოვეს. 21, 22, 23 ქულიანი ბავშვები მოხდნენ დაფინანსებაში, ეს ცნობილია. ფაქტია, მეზობელი გვეყოლება, ვიღაცა გვეყოლება და 28, 29, 29, 40 ქულიანი ბავშვები დარჩნენ გარეთ. აბიტურიენტების განცხადებით სასწავლებლებში ბევრი თავისუფალი ადგილი დარჩა. ვაკანტურ ადგილებზე ჩარიცხვის თხოვნის შესახებ განცხადება მათ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეიტანეს. გითხრას, რომ განვიხილავთ ამ ყველაფერს, რაც სამუშაო დღეშიო და რაც სამუშაო დღე მგონი ძალიან ბევრი ამისთვის, რადგან სწავლა იწყება, ვერ ვასწრებთ საბუთების შეგროვება. თორია უნივერსიტეტში მოხდეთ და არა კოლეჯში. და კოლეჯში რომ გდომებოდა, კოლეჯში ჩავაბარებდი. სწორედ პროფესიულ პროგრამებზე სწავლას თავაზობენ გამოცდების ეროვნული
ეროვნულ ცენტრში სასწავლებლის გარეთ დარჩენილ აბიტურიენტებს. ცენტრის დირექტორის მოადგილის განცხადებით, მინიმალური ზღვარის გადალახვა არ გულისხმობს იმას, რომ აბიტურიენტი სწავლის გაგრძელების უფლებას მოიპოვებს. კონკრეტულ პროგრამებზე ჩარიცხვისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს საკონკურსო ფულას, რომელიც გამოითვლება ყველა პროგრამისთვის ცალ-ცალკე. უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების მიერ კონკრეტული პროგრამისთვის დადგენილი კოეფიციენტის შესაბამისად. პროფესიულ პროგრამებზე კერძოდ მეოთხედა მეხუთე საფეხურზე ჩარიცხვის უფლება აქვს აბიტურიენტს, რა თქმა უნდა, ვინც ზოგადი უნარების ფულა გადალახა ეს დაწესებულება გასცემს. ზოგ შემთხვევაში სხვა შეერს გაიცემა სერტიფიკატი, ზოგ შემთხვევაში დიპლომი, რომლის საშუალებითაც მას შემდგომ საშუალება მიეცემა იმუშაოს. გამოცდების ეროვნული ცენტრის მონაცემებით წელ სტუდენტი 24501 აბიტურიენტი გახდა, რაც დარეგისტრირებული აბიტურიენტების რაოდენობის 71% შეადგენს. წლემადელი მონაცემები შარშანდელს 5.3% აღემატება. რატომ მიიჩნევენ გარემოს დამცველები თეთრი ტბის პროექტს ჯანმრთელობისთვის სახიფათოდ და უკავშირდება თუ არა ტბასთან გაშენებული ხეების მასობრივი ხმობა რამდენიმე კილომეტრში მდებარე გლდანის ნაგავსაყრელს, რომლის კონსერვაციას ჯერ კიდევ არ მომხდარა? რამდენიმე წლის წინ ჩატარებულმა წყლის ანალიზმა ტბაში მიკრობული დაბინძურება გამოავლინა. ამ ადგილის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი იყო აქ გლდანის ნაგავსაყრელის გაუქმება, რომელიც გაუქმებულია და წელს აქვს გეგმა მისი კონსერვაციის. გასული წლის დასაწყისში მერის მიერ დაანონსებული დაკონსერვება გლდანის ნაგავსაყრელზე ჯერ კიდევ არ მომხდარა. გაუქმებული ნაგავსაყრელიდან რამდენიმე კილომეტრში მდებარე თეთრ ტბაზე კი მოსახლეობა ბანაობს. ტბაზე ამოსულ დამსვენებელს ბანაობის აკრძალვის ნიშნულებთან ერთად აქ მასობრივად გამხმარი ხეები ხვდება. ხმება აბსოლუტურად ყველაფერი. ცოცხალი მცენარეები ჩაანაცვლეს ხელოვნური პალმებით. აქ არაფერი არ ხარობს. უსაფრთხო სივრცის წარმომადგენელი ანა გაბრიაძე ვარაუდობს, რომ პლაჟზე ხეების ხმობა ნაგავსაყრელს უკავშირდება. ტბაზე გამხმარ ხეებს პერიოდულად ახალი ნარგავებით ანაცვლებენ, თუმცა ჯერჯერობით აქ ვერც ერთმა ხემ ვერ გაიხარა. პლაჟის თანამშრომლები ხეების ხმობას მარილიანი ნიადაგით ხსნიან, თუმცა რამდენიმე წლის წინ სახელმწიფო ლაბორატორიის მიერ ჩატარებულმა ტბის ანალიზმა მიკრობული დაბინძურება გამოავლინა. ეროვნული სააგენტოს ლაბორატორია ახდენს ყველა ასეთი მასობრივი თავშეყრის ადგილებზე, როგორც არის კუსტბა, ლისის ტბა, თბილისის ზღვა, ასეთ ადგილებზე ანალიზების გაკეთებას წყლის ხარისხის შესახებ. როგორც გარემოს დაცვის სამინისტროში გითხრეს, ახალი ანალიზი მათ ლაბორატორიაში იმ მიზეზით არ ჩატარებულა, რომ ამ მოთხოვნით მათთვის არავის მიუმართავს. რაც შეეხება მოსახლეობის აკრძალულ ადგილას ბანაობას, მინისტრი აქ საკუთარი უწყების პასუხისმგებლობას ვერ ხედავს. ბევრი რამე შეიძლება იყოს აკრძალული, მაგრამ ვიღაცა აკეთებდეს. ახლა ამაზე სამინისტრო პასუხს ვერ აკეთებს. თავდაცვის მიზნით მან დანაობისთვის აკრძალისთვის ეს მაჩვენებელი ჯერ შემორჩენილია, მაგრამ არ მოგვიხსნია. ვინაიდან თავდაცული მან შეკეთდა სექტორია და აი ამიტომ შესაძლებელია რომ დაძღოლი ვიხოთ. როგორც სარეკრეაციო ზონის მესაკუთრე კომპანია საიმონის დირექტორი გვარწმუნებს, ტბაზე დამსვენებლების ჯანმრთელობა საფრთხე არ ემუქრება. არის ხალი გამდინარეა და ჩვენ პერიოდულად სწავლობთ. შემოწმებული თავიდან ბოლომდე და ლაბორატორიულ სიძებში ყოველ გაზაფხულის პერიოდში ჩვენ ვატარებთ. ქართული და უცხოური ლაბორატორიული ანალიზების პასუხის ჩვენებას მეპატრონე მოუცლელობის გამო რამდენიმე დღის შემდეგ დაგვპირდა. თქვენ უყურებთ მე-9:00 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მოკლე დღის მთავარი და მნიშვნელოვანი ამბები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. რაჭა ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა მოსახლეობასთან, ამბროლაურში გაკეთებული დაპირებები და ბრალდებები, რომელიც მან დღეს სააკაშვილს წაუყენა, გლეხისთვის წართმეული ტყე და ხალხი, რომელიც ხელისუფლებას მხოლოდ მოჯამაგირეთ სჭირდება, მცირე ჰესები გიგანტურის ნაცვლად, ხვანჭკარა, რომელიც რაჭველების სიმდიდრის წყარო უნდა იყოს. ამ თემების გარდა დღეს ბიძინა ივანიშვილმა რამდენიმე განცხადება პირადად მიხეილ სააკაშვილზეც გააკეთა და მას პატარა კაცი უწოდა. დღეს ივანიშვილმა მასწავლებლებს მოუწოდა არ მიიღონ მონაწილეობა არჩევნების გაყალბებაში და არ გახდნენ მძიმე დანაშაულის თანამონაწილეები. საფრთხე, რომელზეც საქართველოს მეგობართა ჯგუფის დამფუძნებელი საუბრობს, გაეროს გენერალური ანსამბლეის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტის პროგნოზები საქართველოში მიმდინარე მოვლენები დამშვიდების საფუძველს არ იძლევა. ისეთი შთაბეჭდილება მაქვს, რომ ქვეყანა ბრძოლის ველია, ხოლო მთავრობა ისე იქცევა, თითქოს არჩევნებისთვის კი არა, ხალხთან ომისთვის ემზადება. ეს არის ამერიკელი დიპლომატის მხოლოდ ერთი ფრაზა ვრცელი ინტერვიუდან, სადაც იუჯინ პურსო საქართველოში სირიისა და ეგვიპტის სცენარის გამეორების საშიშროებაზე საუბრობს. ეს ბოლო რამდენიმე დღეში გაკეთებული კიდევ ერთი განცხადება, რომელთაც საერთაშორისო დონის ექსპერტები ან მაღალი რანგის დიპლომატები საქართველოს ხელისუფლებას სერიოზულ ბრალდებებს უყენებენ.
საჯარო მოხელეების ოჯახის წევრებისთვის დაწესებული გადასახადი 60,000 ლარი. რატო არ უჩდება ეჭვი აუდიტის სამსახურს ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე ჩარიცხული 10,000 ლარის გამო მაშინ, როდესაც არც საჯარო მოხელეების ხელფასი და არც ოჯახის წევრების ბიზნესი შეწირული თანხის ადეკვატური არ არის. მაგალითად, 60,000 ნაციონალებისთვის გადარიცხული აქვს კაჭრეთის გამგებლის მამას, რომელიც სოფელში ლიმონატის პატარა ცეხს ფლობს. უფრო მეტ, ეჭვს აჩენს გურჯაანის კომუნალური სამსახურის უფროსის მიერ მართველი პარტიისთვის შეწირული 58,000. მეცხრე არხი განაგრძობს ნაციონალური მოძრაობის შემომწირველთა სიის რევიზიას. კვლელობა ჟინვალში რწმნებული ცხედარი წუხოლ სოფელ ბიჩნიკაურის ტყეში იპოვეს. 41 წლის ბესიკ ბუზალაძეს ცეცხლსასროლი იარაღით, კერძოდ კი არარეგისტრირებული ნაგანით 4 ჭრილობა აქვს მიყენებული მათ შორის ერთი გულში. რწმნებულის კვლელობაში ეჭვმიტანილია მისი მეგობარი, რომელიც თავად ჩაბარდა პოლიციას. ჟინვალის რწმნებულს მეუღლე წუხოლ ბოლოს 11 საათზე ესაუბრა, ღამის პირველ საათზე კი ის უკვე მოკლული იპოვეს. აბიტურიენტების საპროტესტო აქცია გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობასთან. უმაღლესი სასწავლებლების გარდა დარჩენილი ახალგაზრდები გამოცდების ცენტრს პრეტენზიებს უყენებენ და ვაკანტურ ადგილებზე გადანაწილებას მოითხოვენ. აბიტურიენტთა მტკიცებით მათ გადალახული აქვს ფულათა მინიმალური ზღვარი, თუმცა ჩარიცხულთა სიაში მაინც ვერ მოხვდნენ. აბიტურიენტები მეორადი ჩარიცხვის სახით დარჩენილ ადგილებზე განაწილებას ითხოვენ, თუმცა გამოცდების ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ დამატებითი სიების წესები შეიცვალა. ფერო ივანიშვილი თავის საკონცერტო ტურნეს კვირდები ოზურგეთში გააგრძელებს. ადგილობრივი გამგეობა კონცერტის ორგანიზატორებთან უკვე შეთანხმდა 29 აგვისტოს ღონისძიება ოზურგეთში სადგურის მოედანზე გაიმართება. გეგმავს თუ არა ხელისუფლება ზუგდიდის სცენარის გამეორებას და გაიყვანს თუ არა ყვითელი ავტობუსებით ახალგაზრდებს ოზურგეთიდან. ამის შესახებ ინფორმაცია დღეს გურიანიუსმა გაავრცელა. არსებობს ეჭვი, რომ შინის კონცერტის მსგავსად ბერას კონცერტზე მხოლოდ ქართული ოცნების მხარდამჭერები დარჩნენ. ვთქვი, რომ ხელი შეეშალათ ჩვენთვის, აღარ ჩამოთვლიათ. ანუ ზოგადად ტურის დასაწყისიდანვე ყველაფრით ხელს გვიშლიან. ბერა ივანიშვილი საკონცერტო ტურნეს ოზურგეთში რკინიგზის მიმდებარე ტერიტორიაზე გააგრძელებს. მას შემდეგ, რაც ადგილობრივმა გამგეობამ მომღერალს არც თეატრალურ მოედანზე და არც გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე კონცერტის ჩატარების უფლება არ მისცა, ორგანიზატორებმა ოზურგეთის მუნიციპალიტეტს წერილობით დღეს კიდევ ერთხელ მიმართეს. ამერიკა ოზურგეთის გამგებელმა ილია ვაშაკმაძემ, რომელმაც მითხრა, რომ ამ ტერიტორიაზე ვერ გაიმართებოდა კონცერტი და ალტერნატიულ ფასად გვაგდეს რკინიგზის მიმდებარე ტერიტორიას, რომელსაც ლეჩხუმში დაახლოებით 3 დღისი. ჩვენთვის ეს ტერიტორია მისაღებია, იმიტომ რომ ჩვენ 3 დღისი ვითხოვეთ და მასაც მივიღეთ უარი. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის წევრებმა ორგანიზატორებს თეატრალურ მოედანზე კონცერტის ჩატარებასთან დაკავშირებით უარი იმ მოტივით განუცხადეს, რომ მოედანზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს. გამგეობა მათ ალტერნატიული ტერიტორია მერცხლის სტადიონზე შესთავაზა. კონცერტის და გამგეობის წინ მდებარე მოედნის ჩაგება არ შეიძლება, ვინაიდან აქ მოძრაობა შეიძლებოდა და მივეცეთ ალტერნატივა სტადიონზე ჩატარების. როგორც აღმოჩნდა, სტადიონზე მათი ტექნიკა ვერ შედის, შემოსულია ეს წერილი და ჩვენ ამზადებთ წერილობით პასუხს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პრობლემა შეგვიქმნეს, სასტუმროებიდან გაგყარეს, კიდევ ბევრი ტექნიკური პრობლემა შეგვიქმნეს, მიუხედავად მაგისა, ძალიან მაგარი კონცერტი შედგა ბათუმში. ეს მხოლოდ მეორე კონცერტია. მესამე გვექნება ოზურგეთში და მე იმედი მაქვს, რომ უფრო მაგარი იქნება. გურიანიუსი ავრცელებს ინფორმაციას, რომ ხელისუფლება 29 აგვისტოს ოზურგეთიდან ახალგაზრდების გაყვანას გეგმავს. ათობით მიკროავტობუსი ახალგაზრდებს ანაკლიის აკვაპარკში წაიყვანს, სადაც ოზურგეთელებისთვის საცურაო აუზი იმ დღეს უფასო იქნება. ხელისუფლებამ ანაკლიაში სხვადასხვა ღონისძიებებზე მოსახლეობა 24 აგვისტოს უკვე დაპატიჟა, მაშინ როცა ზუგდიდში ადგილობრივი მოსახლეობისთვის კონცერტს ჯგუფი შინი მართავდა. ყვითელი ავტობუსებით ზუგდიდელების ტრანსპორტირება ადგილობრივმა გამგეობამ უზრუნველყო. და კვლავ ბერას სოლო კონცერტი, ამჯერად ბათუმში ახალ ბულვარში გუშინ საღამოს პროექტ პირდების ფარგლებში ბერა ივანიშვილის მეორე სოლო კონცერტი გაიმართა. სცენაზე ამჯერად მასთან ერთად ამერიკელი მომღერალი კრისტაილი წარსდგა. არაჩვეულებრივი პროგრამაა, შესანიშნავი ქორეოგრაფია. კონცერტების სერია, რომელმაც სტარტი 23 აგვისტოს საჩხერეში აიღო, ბათუმში გაგრძელდა. ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე გულშემატკივარი ბერას მეორე სოლო კონცერტის დაწყებამდე შეიკრიბა. სანამ სცენაზე ბერა გამოვიდოდა კონცერტზე მისული მაყურებლის წინაშე, ლევან დინარაძე, იგივე დიჯეი რემბო წარდგა მრავალფეროვანი მუსიკალური პროგრამა. ბერას გულშემატკივარი დიდი ოვაციებით შეხვდა.
ბათუმში მომღერალმა ძველ ჰიტებთან ერთად ახალი სიმღერები შეასრულა. კონცერტის კულმინაცია კი ბერას და ამერიკელი შემსრულებლის კრის სტაილის დუეტი იყო. Ростан этот полошал с учётом продаухаться. Дит мадлоба полас кидав ერთხელ. Махურებს პირველ რიგში, ორგანიზატორებს, ქორეოგრაფს, კომპოზიტორ ავტო ბადუაშვილს დიდი მადლობა. აბსოლუტურად ყველა სიმღერა მისია უდიდესი დასახურება ჩემს კარიერაში. მადლობა დივიცხას. ბერას სოლო კონცერტების ტურნე კპირდები აჭარიდან გურიაში გადაინაცვლებს 29 აგვისტოს 20 საათზე მომღერალი უკვე ოზურგეთელი მაყურებლისთვის ინტერესს. და ბოლოს ეკაბერძემ თავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესხების თავად გვესაუბრება ეკა საღამშვიდობის. საღამშვიდობისა ნათია გადაცემის პირველ ნაწილში ჩართვა რაჭიდან ამბროლაურის აქციის შესახებ დავით საგანელიძე ისაუბრებს გადაცემის მეორე ნაწილში თამარ ჩუგოშვილი ახალი საარჩევნო პორტალის შესახებ და გადაცემის ბოლოს ვინ აბრუნებს ქვეყანას წარსულში მთავარ კითხვას ირაკლი ღარიბაშვილი გასცემს პასუხს. მადლობა ეკა, მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ხვალამდე გემ ვდობით ნახვამდის.